Salmებით მეგობრებო, ერთი ამბავი მინდა მოგიყვეთ და ვფიქრობ, რომ თქვენთვისაც სასარგებლო იქნება. სადღაც 1 საათის უკან ჩემი მეგობარი წერს რაღაც ფილმი ვნახეო, ეგ არის ბერი პაისის შესახებ ფილმი, ფარასიდან სეცამდეო თუ რაღაც ესეთი ფილმია და შემძრავ ამ ფილმაო. და მინდა ბერი პაისივით ვიცხოვრო. ეს ადამიანი ერისკაცია, მაგრამ ცოტა განათლებულია ქრისტიანობაში, ნასწავლი აქვს. ბევრი რაღაცები იმასთან შედარებით, ვისაც თავი ქრისტიანი გონია და მისი ქრისტიანობა შემოიფარგლება რაღაც სრული ქრისტიანული შიზოფრენიით, რომელიც გამოიხატება კომენტარებში, დიდება შენ დაღმერთო და მადლობა უფალო და რაღაც თითი რამბების დაწერით. ეს არის სრული იდიოტიზმი. ამასთან შედარებით ნასწავლი ადამიანია და მე რაღაც ბერი პაისის ფილმს უყურეო, სერიალი ყოფილა თუ არ ვცდები, მე არ მაქვს ეს ფილმი ნანახი. რაღაც ისინი მაქვს ფრაგმენტები მაქვს რაღაც ნანახი, რილსებში მოხვდება. ხო, მაგრამ სრულიად არ მაქვს ნანახი. არ ვიცი, მე მგონი დასრულებულიც არის, არ ვიცი, ზუსტად ვერ გეტყვით. ხო, აი ეს ფილმი ვნახეო და აი მინდა ბერი პაისივით ვიცხოვრო. ხო და მე ვუთხარი, რომ ქრისტიანულად იცხოვრე მეთქი რა. ეს უფრო ჯობია თქო რა. იმიტომ რომ ბერი პაისის ფილმში არ ვიცი რა ღვაწლი აქვს გადაღებული თუ როგორ არის, მაგრამ ბერი პაისის ღვაწლს და შრომას და სულიერ გამოცდილებას არათუ ერისკაცი, არამედ ეპისკოპოსი ვერ აიღებს. დღევანდელ ეპისკოპოსებს ხო საერთოდ ლაპარაკი მეტია. ელემენტარული ქრისტიანული ცხოვრების წესით არ ცხოვრობენ, თავისი აი ბერული ფიცის წესით არ ცხოვრობენ. რა ვიცი, თუ ცხოვრობენ კიდო ღმერთმა ცალამიცეთ, რა ვიცი, მაგრამ მე ვისაც ვიცნობ და ვინც ვნახე, არავინ არ ცხოვრობს ასე. ხო და წარმოიდგინეთ ახლა რომ ერისკაცი იღებულობს ბერი პაისის იმას ქრისტიანობას რა. და ამბობს რომ ვბაძავ ბერი პაისეს, იმბაძველობა ეს არის ინფანტილური სურვილი ადამიანში. აი დააკვირდით, როდესაც ბავშვი უყურებს ფილმს, ხო, აი ან მულტფილმს უყურებს. განსაკუთრებით უძლიერდება ბავშვის მიმბაძველობა, როდესაც ბავშვი აი გმირების ფილმებს უყურებს, ხო, მაგალითად აქილევსის ფილმს ნახავს თუ 300 სპარტანელის ფილმი, რო აი ლეონიდასი აი იმის ფილმს ნახავს თუ რა ვიცი, ალექსანდრე მაკედონელს თუ რა ვიცი რა, ან მოსე წინასწარმეტყველზე არის ფილმი გადაღებული, ხო? აი იწყებს ბავშვი ისეთ ქცევებს, როგორსაც ის ხედავს ფილმში და რომელსაც ასრულებს ის მსახიობები, რომლებიც განასახიერებენ ამა თუ იმ გმირს და პიროვნებას. ეს ინფანტილური სურვილები ჩვენში ისევ ზრდასრულ ადამიანშიც მოქმედებს და ეკრანს აქვს ეს ზეგავლენა ადამიანზე, ადამიანის ფსიქიკაზე, რომ ადამიანში აღვიძებს ინფანტილურ სურვილებს და ადამიანი მისდაუნებურად ემორჩილება აი ამის სურვილების შესრულებას, რაც ადამიანს სპობს მის ფსიქიკას ანადგურებს, იმიტომ რომ ინდივიდუალურობას აცლის. ჩვენ ადამიანები ვართ და ინდივიდუალური არსებები ვართ და ღმერთი ინდივიდუალური, ინტერპერსონალურია ღმერთი. ყველასთან თავისი მისადგომი აქვს, ყველას თავისებურად გვერდში უდგას. წამს მას თუ არ წამს ღმერთის არსებობის, ამას მნიშვნელობა არ აქვს. ეგ სულ სხვა საკითხია და უბრალოდ ეგ არის საცდური და აი ეს საცდური ყოველთვის
ადამიანის ფსიქიკის ჯანმრთელობის მიმართ არის მიმართული. ეს ერთი და კიდევ მინდა გითხრათ, რომ რელიგიურად განადგურებული ადამიანის ფსიქიკა, რაც აი ასეთ საცდურებში ხდება, აი ამ საცდურების ასრულების სურვილების ასრულებით ხდება ადამიანში. აი ესეთი რელიგიურად განადგურებული ფსიქიკა შემდეგ ატროფირდება, ანუ პარალიზდება. პიროვნული ზრდა არ ხდება იმ ფსიქიკის და თვითონ პიროვნების. აი რაღაც ალბათ პომპეი რო დაინგრა, ისეთი იმიცეს რომ უნდა მოხდეს ადამიანის ფსიქიკაში, რომ რაღაცნაირად ადამიანს თვალი აეხილოს. ამიტომ კიდევ ერთხელ გეუბნებით, ეს არის საცდური. უბრალოდ მე იმას არ ვამბობ ახლა ესენი რომ რაღაც ღვთლები რო გამოვიდნენ და არ უყუროთ ფერი პაესის ფილმს და წმინდანის მსახიობობა არ შეიძლება და რაღაცა ბნელი სასტავი რო იჩდება რა მომოკდა შმომოკდა აიდი ბარათებს რო დასდევენ დღესაც და ანტიქრისტეს ბეჭედია და რაღაცაები და გასული რო არიან და სად არიან თვითონაც არ იციან. ხო აი მათ მსგავსად არ გეუბნებით უბრალოდ თუ ქრისტიანი ხართ შეეცადეთ იყოთ ქრისტიანი და არა იყოთ ბერი პაისი და იყოთ ისა რა ქვია წმინდა გიორგი და იყოთ გრიგოლ ღვთისმეტყველი ან ივანე ოქროპირი. თუ ღმერთი გადაწყვეტს რომ თქვენ ბერი პაისივით იცხოვროთ, თქვენ მოგცემთ ამ შესაძლებლობას რომ იცხოვროთ. თქვენ არ უნდა გადაწყვეტოთ ეს რომ ვიცხოვრო ბერი პაისივით. მით უმეტეს თუ ოჯახი გყავთ და ცოლ-შვილი გყავთ და რა ვიცი მეუღლესთან თავისუფალი სექსი გაქვთ. არასდროს არ უნდა იფიქროთ ასკეტობაზე. იყავით ქრისტიანი, იყავით ნორმალური ქრისტიანი, იყავით სიკეთე გიყვარდეთ, ადამიანი გიყვარდეთ. ეგაა თქვენი ღვაწლი. სხვა ღვაწლს ჩვენ არ გთხოვს ღმერთი. მეც ქრისტიანი ვარ ამსარებლობით და მეც ასე ვცდილობ ვიცხოვრო. ხო, საცდური ყოველთვის არსებობს, ცოდვა ყოველთვის არსებობს, მაგრამ ქრისტიანობაზე სწორი აზროვნება, სწორი ცხოვრების წესი ჯერ არ შექმნილა, რა ვიცი, მე მგონი არ შექმნილა. ცოტა სტოიკური ცხოვრების წესიც აქვს, აი შუა ხანის სტოიკოსებს უწოდებენ, აი მარკუს ავრელიუსი მაგალითად ძალიან დიდი ასკეტი იყო, აი ასევე სენეკა. ნუ ახლა ვიცით რომ სენეკა ერთს ლაპარაკობდა, მაგრამ საწინააღმდეგოს ჩადიოდაო, რა ვიცი, ასე არის გადმოცემული, მაგრამ აი მარკუს ავრელიუსი მაგალითად ძალიან დიდი ასკეტი იყო და რასაც წერდა თავის ფიქრებში, ზუსტად ისე ცხოვრობდა. მე ვფიქრობ, რომ მარკუს ავრელიუსი თემნიდა ქრისტიანებს და თვითონ იყო შინაგანად ქრისტიანი რა. რა ვიცი, მე ასე ვფიქრობ. ხო, ერთი სიტყვით, ეს არის საცდური და აი ამ საცდურში იყავით ფრთხილად და ყურადღებით. აბა დროებით.